Premier-ministr Irakli Kobakhidze muxutses sajaro moxeles Revas Gabanadzes, romelits 76 წელია სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში მუშაობს 100 წლის იუბილე მიულოცა. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით მთავრობის მეთაური რევას კაპანაძე სამსახურში ესტუმრა, მას ჯანმრთელობა უსურვა და საჯარო სამსახურში მრავალწლიანი მოღვაწეობისთვის მადლობა გადაუხადა. მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი რევას კაპანაძე 7 წელზე მეტია პროფესია სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს, სამედიცინო ექსპერტიზის დეპარტამენტის, ჰისტოლოგიური ექსპერტიზის სამართველოს ექსპერტის პოზიციიდან ემსახურება. 10 წლების განმავლობაში მოღვაწეობდა პედაგოგიურ და სამედიცინო კვლევით სფეროში. აღზრდილი ხავს პროფესიონალთა მრავალი თაობა. მის სახელს უკავშირდება 200-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომის სახელმძღვანელოები. იყო 15-ზე მეტი საკანდიდატო დისერტაციისა და 10-ზე მეტი სადოქტორო დისერტაციის მეცნიერული ხელმძღვანელი.